მოგესალმა ვით ეთერშია ფორმულა 9-ზე მე სალომე ნინუა ვარ დემოკრატიისა და ადამიანის უფლებების საკითხებში სახელმწიფო მდივნის მოადგილე საქართველოში ვიზიტ სიწყებს ინფორმაცია სახელმწიფო დეპარტამენტის ვებგვერდზეა განთავსებული. ინფორმაციაში მითითებულია, რომ უზრაზეია საქართველოში შეხვედრებს დემოკრატიული მართველობის, ანტიკორუფციული სამუშაოების, პრესის თავისუფლების, მარგინალიზებული და მოწყვლადი ჯგუფების შესახებ გამართავს. ის ხელისუფლების სამოქალაქო საზოგადოებისა და მედიის წევრებს შეხვდება. სახტები წერს, რომ ენტონი ბლინკენის მოადგილე ხაზს გაუსვამს უცხოური გავლენის კანონთან, სხვა არალიბერალურ კანონმდებლობასა და საქართველოს მთავრობის მავნე რიტორიკასთან დაკავშირებით ამერიკის შეერთებული შტატების სერიოზულ შეშფოთებას. ოპოზიციონერი პოლიტიკოსების მთავარი სათქმელი ქართული ოცნების მიერ პოლიტიკური კურსის ცვლილება, რუსული კანონის მიღება და სტრატეგიულ პარტნიორთან დაზიანებული ურთიერთობა. ხელისუფლების ოპონენტების თქმით, გარდა რუსული კანონისა, ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის მდივნის მოადგილესთან ისაუბრებენ წინა საარჩევნო პროცესზე საქართველოში. შეხვედრაზე ვისაუბრებთ არა მხოლოდ იმ ანტიდემოკრატიულ ქმედებებზე და კანონებზე, რომელიც ქართულმა ამ ქვეყნის გაცხადებულ ინტერესების წინააღმდეგ შექმნა და რუსული კანონი არის ერთ-ერთი საკითხი, მათ შორის მე პირადად ვაპირებ საუბარს ქვეყნის უსაფრთხოების გამოწვევებზე და იმ გამოწვევებზე, რომელიც რუსეთის გავლენების ზრდას უკავშირდება საქართველოში. მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ ვითარებაში, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია შეილობა და განხილვა ჩვენს მთავარ სტრატეგიულ პარტნიორთან იმ ძიმე ვითარების, ვითარებშიც საქართველო ქართმოსთემამ შეიყვანა. დარწმუნებული ვარ, რომ ზუსტად სურს გაერკვიოს, ასე ვთქვათ, ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენელს ქვეყანაში შექმნილ ვითარებაში და ამიტომ უთმობს ამდენ დროს ამ ვიზიტს, რაც არის საკმაოდ გამონაკლისი მსგავსი ვიზიტების დროს. და რა თქმა უნდა, ეს აჩვენებს იმას, თუ რამდენად სტრატეგიულ მნიშვნელობას ანიჭებს დღეს ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოში მიმდინარე პროცესებს. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის მდივნის მოადგილის ერთკვირიანი ვიზიტი სამოქალაქო სექტორისა და პოლიტიკის სფეროს ექსპერტების თქმით ქვეყნის საგარეო ვექტორის ცვლილებასთანაა დაკავშირებული. მათი თქმით, უზაზეია შეხვედრების შემდეგ ანგარის მოამზადებს, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების შემდგომ ნაბიჯებს განსაზღვრავს საქართველოსთან მიმართებით. სამოქალაქო სექტორს უზაზეიას არასამთავრობო ორგანიზაციებთან შეხვედრა ხვალ აქვს დაგეგმილი. ამ ჩამოსვლის მიზეზიც არის ის, რომ კიდევ ერთხელ უფრო ახლოდან გაიგოს რა მდგომარეობა ქვეყანაში, უკვე ასე ახლოს არჩევნებთან დაკავშირებით. სავარაუდოდ ჩვენი შეხვედრის მთავარი თემა იქნება არჩევნებთან დაკავშირებული საკითხები, რა მდგომარეობა ახლა და ასევე როგორ იმოქმედებენ და იფუნქციონირებენ სადამკვირვებლო ორგანიზაციები რუსული კანონის ამოქმედების პირობებში და ეს შეფასება ცხადია იქნება ერთ-ერთი საფუძველი მათ შორის ჩვენ და ამერიკის შეერთებული შტატების ურთიერთობის შემდგომი ეტაპის. არ არის პოზიტიური ვიზიტი, ეს ქართული ოცნების ბრჭყალებში დამსახურება, რა თქმა უნდა. Ну, შესაძლებელი ვაპირებენ ბოლომდე შეისწავლონ ვითარება, არის სანქციებზე საუბარი, პირად სანქციებზე არის საუბარი და დაიწყო უკვე პროგრამების გაჩერება, ნახეთ ხა თავდაცვის დახმარების პროგრამა, როგორც ამერიკისა და ევროკავშირის სხვა პროგრამები, ანუ სამწუხაროდ უკვე იმ დონეზე მივედით, რომ პარტნიორული ურთიერთობიდან გადავედით უკვე ისეთ არასანდო რეჟიმში. როგორც ჩვენს უკვე დაიწყეს თავისი მომავალი ნაბიჯების დაგეგმა, ახალი სტრატეგიის, ახალი ხედვის შემუშავება, არ არის გამორიცხული, მას ქონდეს დავალება, რომ სწორედ მოამზადოს ისეთი ანგარიში, რომელშიც იქნება შეთავაზებები, თუ რა პოლიტიკა უნდა გააგრძელოს საქართველოსთან შეერთებულმა შტატებმა. ერთი შემიძლია ვთქვა, რომ ეს არ იქნება სრული იზოლაციის პოლიტიკა, შესაძლოა იზოლაცია იყოს ხელისუფლებისთვის, მაგრამ არა ქვეყნისთვის. მეგობარი, აქტი დღეს საკანონმდებლო პროცედურით გადავიდა საკომიტეტო განხილვების ეტაპზე. ჯერ უცნობია, როდის ჩაინიშნება საგარეო ურთიერთობათა კომიტეტში, მაგრამ ჯო უილსონი, კანონპროექტის ავტორის თხოვნით, აქტი ძალაში საქართველოში ოქტომბრის არჩევნებამდე უნდა იყოს მიღებული. მომდევნო კვირებში დაიწყება საკომიტეტო მოსმენები და შემდეგ განსახილველად სენატში გადავა.
We support the people of the nation of Georgia. Მეგობარი აქტი შემოთავაზებულია მეგობრული სულისკვეთებით, რომელიც შეერთებულ შტატებს დიდი ხანია აქვს ქართველი ერის მიმართ. აქტი ითვალისწინებს სანქციებს მათ მიმართ, ვინც ძირს უთხრის საქართველოს სუვერენიტეტს. ამავდროულად ის ხაზს უსვამს პოზიტიურ ხედვას შტატების მხრიდან საქართველოსადმი და ითვალისწინებს მხარდაჭერას საქართველოს ევროატლანტიკური გზისადმი. კანონპროექტი ასევე მოიცავს დებულებებს, რათა უზრუნველყოფილ იქნას საქართველოში ოქტომბრის არჩევნების სამართლიან და თავისუფალ გარემოში ჩატარება. მადლობელი ვარ, რომ მჭიდროდ ვთანამშრომლობ ჰელსინკის კომისიასთან, განსაკუთრებით სენატორ ჯიმ რიშთან და სენატორ ჯინ შაჰინთან. ქართველი ხალხის მხარდაჭერა ორპარტიული და ორპალატიანია. მნიშვნელოვანია, რომ ეს კანონპროექტი კანონად იქცეს ოქტომბრის არჩევნებამდე, რომელიც გადაწყვეტს საქართველოს მომავალს და არ უნდა მიეცეს ომის კრიმინალ პუტინს, რომ გადაწყვეტოს საქართველოს ბედი. დღეს უფრო მეტად ვიდრე ოდესმე მნიშვნელოვანია ძლიერი გზავნილის გაგზავნა ჩვენი მეგობრების მხარდასაჭერად და მინდა რომ ყველა ქართველმა გააცნობიეროს, რომ ჩვენ მათ გვერდით ვდგავართ და მხარს უჭერთ მათი ქვეყნის სუვერენიტეტს. ომის დამნაშავე პუტინს არ უნდა მიეცეს უფლება აღადგინოს წარუმატებელი საბჭოთა იმპერია ოლიგარქებისთვის. ქართული ოცნება სურს ქვეყნის იზოლაცია სტრატეგიული პარტნიორებისგან, ასე აფასებენ ოპოზიციონერი პოლიტიკოსები შეჩერებულ ევროინტეგრაციის პროცესსა და ევროკავშირის მიერ გაყინულ 30 მილიონს, რომელიც თავდაცვის სფეროს მხარდასაჭერად იყო გამოყოფილი. მათი თქმით, ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან წვრთნების განუსაზღვრელი დროით შეჩერების შემდეგ ევროკავშირის მხრიდანაც დაფინანსების გაყინვა სერიოზული რისკია საქართველოს უსაფრთხოებისთვის. ხელისუფლების ოპონენტები აცხადებენ, რომ საქართველოს ხელისუფლებას ხალხმა პასუხი 26 ოქტომბერს არჩევნებში უნდა გასცეს და კიდევ ერთხელ აჩვენოს, რომ საქართველოს ერთადერთი სწორი გზა ევროკავშირისკენ მიდის. შეწყვეტილია ევროინტეგრაციის პროცესი და დგავართ ერთ ადგილას. ამის მიზეზი არის ერთის მხრივ რუსული კანონის მიღება და მეორე მხრივ ევროკომისიის მიერ დადგენილი ცხრა პუნქტის იგნორირება და არშესრულებას ხდება. ერთი იმის გამო, რომ ამ რუსულ რეჟიმს არ უნდა რომ ძალაუფლება დაკარგოს ამ ქვეყანაში და მეორე მხრივ სტრატეგიული ამოცანა აქვს საქართველოს მოაქციონ იზოლაციაში დასავლური სამყაროსგან, ცივილიზებული სამყაროსგან, თავისუფალ სამყაროსგან, რომ საბოლოო ჯამში გარკვეული პერიოდის მერე რუსეთი როდესაც მოძლიერდება, საქართველოს აღმოჩნდეს მარტო ერთიერთზე ამ ჩრდილოეთ მონსთან მიმართებაში და როცა სრული გაუშვება რუსეთ რომ გადაყოლა პოზიცია როგორც არაერთხელ გადაუყლაპირდა ისტორიის განმავლობაში. ჩვენ ხედავთ დახმარებებს, შეჩერებულ დახმარებებს, სტრატეგიული პარტნიორების განცხადებებს, ჩიხში შესულ ევროინტეგრაციას, დაპაუზებულ მათ შორის კონკრეტულ ფინანსურ სარგებელს და ეს არის ივანიშვილის გზა. ჩვენი გზა არის ევროინტეგრაცია, ჩვენი გზა არის დემოკრატიული საზოგადოება და ჩვენ ამისთვის ყველაფერს გავაკეთებთ. ერთადერთი გამოსავალი არის 26 ოქტომბერი, სადაც ქართველმა ხალხმა დემოკრატიულ ძალებთან ერთად უნდა გაიმარჯვოს. შეჩერებული ევროინტეგრაციის ფონზე გერმანია ინდივიდუალურად სცემს პასუხს ოცნების საგარეო პოლიტიკას. როგორც უკვე ცნობილია, გადაიხედება მიმდინარე ფინანსური დახმარება. ახლის დაწყება არ განიხილება. ბერლინი უარს ამბობს ღირსეული პარტნიორის წვრთნებზე და აუქმებს დაგეგმილ დიდ სამართლებრივ ფორუმს. ოპოზიცია გუშინ გერმანიიდან საქართველოში ჩამოსულ დელეგაციას შეხვდა. შეხვედრიდან გამოსული პოლიტიკოსები ამბობენ, რომ გერმანია ქართველი ხალხის მიტოვებას არ აპირებს, თუმცა ოცნებასთან თანამშრომლობას აღარ აპირებს. საუბრის მთავარი თემა მიმდინარე პოლიტიკური პროცესები და ოქტომბრის არჩევნები იყო. ოპოზიციონერი პოლიტიკოსების თქმით, გერმანია ბოლომდე დააკვირდება 26 ოქტომბრის არჩევნებს, მათ ქართველი ხალხის ერთიანობის იმედი აქვთ, ამბობენ პოლიტიკოსები. გერმანიის თავრობა გამოხატავს სრულ მზაობას, რომ ხარი დაუჭიროს ქართველ ხალხს, მაგრამ არანაირ თანამშრომლობაში არ შევა ქართულ ოცნებასთან, არანაირი თანამშრომლობა არ იქნება ახლა. რა თქმა უნდა, ახალი პროექტები არ იქნება განხილული ქართული ოცნების მეშვეობით. ეს მიზანი რუსეთმა განახორციელა. ეს სიტუაცია არის ძალიან მძიმე. ევროკავშირის ინტეგრაციის პროცესი შეჩერებულია. ფაქტობრივად საქართველო იმყოფება სანქციების ქვეშ. მოდი დაახლოებით ესე შეიძლება უწოდოთ. გამოსავალი არსებობს და გამოსავალი არის ერთიანობაში. ჩვენ ევროპელი პარტნიორებიც ქართველი ხალხის ერთიანობას ელოდებიან, რომ 26 ოქტომბერს ამ ერთიანობით ჩვენ დიდ გამარჯვებას მოვიპოვებ და ამ მძიმე სიტუაციას პირიქით სწრაფი ინტეგრაციისთვის გამოვიყენებ. ჩვენი ქვეყნისთვის არ მარტო უბრალოდ პოლიტიკური პარტიებისთვის მნიშვნელოვანია, რომ მაშინაც კი როცა გვყავს ანტ
ანტიქართული და ანტიევროპული ხელისუფლება რუსეთის მოკავშირე, ჩვენ შევინარჩუნოთ ეს კონტაქტები პოლიტიკურ ძალებთან თავისუფალ სამყაროში, რომელიც ჩვენთვის საკვანძო იქნება ამ ხელისუფლების შეცვლის შემდეგ, რომ ამოვხარჩოთ ის უზარმაზარი ზიანი, რაც მოგვაყენა ივანიშვილის რეჟიმმა უკვე, და ეს ხალხი იქნება ჩვენთვის მნიშვნელოვანი მოკავშირეები საქართველოს დაჩქარებული ინტეგრაციისთვის ევროკავშირში, ნატოში, ყველა საკითხზე. და ამიტომ, რა თქმა უნდა, ჩვენ ვერ ჩავანაცვლებთ ხელისუფლებას სანამ ეს სამარცხვინო მოღალატეები გვყავს, მაგრამ ეს კონტაქტები უნდა შევინარჩუნოთ. საინტერესოა ოპოზიციური პარტიების ხედვა, მათ შორის იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ ვაპირებთ ამ რა მოლოდინები გვაქვს, როგორ იქნება წინა საარჩევნო გარემო, რა ტიპის მექანიზმები გვაქვს, რომელთაც შევძლებთ რომ დავიცვათ თხმები, სადაპირო მისიები იქნებიან თუ არა, რა მასშტაბის იქნება, შეიძლება ყველაფერი ასე დაკავშირებული არჩევნებთან და პლუს ჩვენ თვითონ როგორ ამზადებთ არჩევნებისთვის, რა ბარიერებს ვაწყებით, რა პრობლემებია და ასე შემდეგ. ამ საკითხებზე იყო საუბარი, ნუ საკმაოდ საინტერესო საუბარი იყო. ბუნებრივია, სტუმრების და პარტნიორების შეკითხვები შეეხებოდა იმ მძიმე პოლიტიკურ ვითარებას, რაც არის ქვეყანაში და მომავალ არჩევნებს, თუ როგორ ვაპირებთ და როგორ აპირებენ ოპოზიციური პოლიტიკური პარტიები არჩევნების დაცვას, არჩევნებზე გასვლას და ასე შემდეგ. არ არის ესეთი ჩვეულებრივი არჩევნები, ეს არის არჩევნები, სადაც ნუ ივანიშვილმა აქამდე მიიყვანა ჩვენი ქვეყანა, რომ საქართველოს მოქალაქემა უნდა ავირჩიოთ, სად იქნება ათეულობით წლების შემდეგ ჩვენი ქვეყანა. ვინ იქნება იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ახალი არამოსამართლე წევრი? საქართველოს პრეზიდენტის გადაწყვეტილებით შექმნილი კომისია კანდიდატებთან გასაუბრებებს დღეს იწყებს. კომისია გასაუბრებას გამართავს გიორგი ბურჯანაძესთან, დიმიტრი გაბუნიასთან, მანუჩარ კაკოჩაშულთან, კახაციქარიშულთან და თამარ ალფაიძესთან. გასაუბრება და კონკურსანტების შეფასება მოხდება კომისიის მიერ შემუშავებული კრიტერიუმების მიხედვით. გასაუბრებას მონიტორინგს ეუთოს დემოკრატიული ინსტიტუტებისა და ადამიანის უფლებათა ოფისის ექსპერტები გაუწევენ. საბჭოს არამოსამართლე კანდიდატთა შეფასებით წევრთა შერჩევის პროცესი ობიექტური იქნება, როგორც ისინი აღნიშნავენ. გასაუბრების ფორმატი საშუალებას მისცემთ ისაუბრონ სასამართლოში არსებულ პრობლემებსა და შეძლებენ ამ პრობლემების გადაჭრის კომისიის გზების გაცნობას. დარწმუნებული ვარ, კომისიის წევრებს ექნებათ ბევრი საინტერესო შეკითხვები და თვითონ ეს ფორმატი იძლევა შესაძლებლობას, რომ მოხდეს დისკუსია და მოსაზრებების კიდევ ერთხელ გაჟღერება სასამართლოში არსებულ პრობლემებთან და გამოსავლის გზებთან დაკავშირებით. ჩემი მონაწილეობის მიზანი სწორედ ეს არის. სასამართლოში არის კორუფცია, სასამართლოში არის ნეპოტიზმი, სისტემა ჩაკეტილია, განსხვავებული აზრი იდევნება, ამიტომ იქ არსებული მდგომარეობა არის საკმაოდ რთული და სამართლო სისტემა საჭიროებს სერიოზულ რეფორმას. სამი წელი დაბირვალის ოპერატორის ლექსო ლაშქარავას გარდაცვალებიდან 2021 წლის 5 ივლისს სირცხვილიას ოფისზე თავდასხმის დროს ძალადობრივმა ჯგუფებმა ოფისის სადარბაზოში მას სასტიკად სცემეს. ოპერატორს რამდენიმე წუთის განმავლობაში არაერთი პირი ურტყამდა. ლაშქარავას სახისძვლები ჰქონდა, ჩამწვეული დაჭირდა ოპერაცია. ის ცემიდან 6 დღეში საკუთარ სახლში გარდაცვლილი იპოვეს. ხელისუფლებამ გარდაცვლილის დისკრედიტაციის კამპანია მაშინვე დაიწყო. ოჯახი კვლავ ეფექტიანი გამოძიების მოლოდინშია. ოკუპირებული აფხაზეთის ოჩამჩირის პორტში რუსული სამხედრო გემის გამოჩენას თან ახლავს დიდი საფრთხეები. ექსპერტების თქმით, შესაძლოა რუსეთმა ოჩამჩირე საბრძოლო მოქმედებებისთვის გამოიყენოს, რაც საფრთხეს შეუქმნის ადგილობრივ მოსახლეობას და ასევე ეს მნიშვნელოვან დაძაბულობას შექმნის რეგიონში, რაც დიდ გავლენას მოახდენს საქართველოზე. ექსპერტების შეფასებით, ახლა ყველაზე მნიშვნელოვანია პარტნიორი ქვეყნების დახმარებითა და დიპლომატიური კავშირების გაღრმავებით საქართველომ თავი დაიცვას რუსეთიდან მიმომდინარე საფრთხეებისგან. მედიაში გავრცელდა ინფორმაცია, რომ ოკუპირებულ აფხაზეთში ოჩამჩირის პორტში რუსეთის სამხედრო გემი გაჩერდა. სატელიტური ფოტოებიდან ჩანს, რომ გემი 28 ივნის ნოვოროსიისკის პორტში იყო გაჩერებული, ხოლო 4-5 ივლისს ის უკვე ოჩამჩირის პორტში ფიქსირდება. მიუხედავად იმისა, რომ სამაშველო ნავად კლასიფიცირდება, მისი გამოყენება სამხედრო მიზნებისთვისაც არის შესაძლებელი და სარაკეტო სისტემების გადაზიდვისთვისაც იყენებენ. 2023 წლის 5 ოქტომბერს ოკუპირებული აფხაზეთის ეგრეთ წოდებულმა პრეზიდენტმა ასლან ბჟანიამ განაცხადა, რომ რუსეთი ოკუპირებულ აფხაზეთში მუდმივ სამხედრო საზღვაო ბაზას განათავსებს. ბჟანია ამბობდა, რომ რუსული სამხედრო ბაზა ოკუპირებულ ოჩამჩირის რაიონში უახლოეს მომავალში განთავსდება. მარტში კი გავრცელდა ფოტო მასალა, სადაც ოკუპირებულ ოჩამჩირეში რუსული სამხედრო ბაზის მშენებლობის პროცესი იყო ასახული.
საფრთხეები ძალიან დიდი არის. პირველი ეს არის საბრძოლო მოქმედებებში ჩართვა ოჩამჩირი საზღვაო ბაზის, რაც გამოიწვევს იმას, რომ მოსახლეობა, რომელიც არის აფხაზეთის ტერიტორიაზე, საფრთხის ქვეშ აღმოჩნდება, დარტყმის ქვეშ, იმიტომ რომ უკრაინას ექნება ლეგიტიმური უფლება დაარტყას ოჩამჩირის სამხედრო ბაზას. მეორე საფრთხე ეს არის ელექტრონული ქალაქი, რომელიც შენდება სოფელ ფიჩორში, ეს არის დაახლოებით 5-6 კილომეტრი საზღვრიდან, რაც გამოყენებული უნდა იყოს ეგრეთ წოდებული დრონების ჩასახშავად, რომელსაც შეიძლება მიაყენოს დარტყმა ოჩამჩირის სამხედრო ბაზას. შემდგომი საფრთხე მესამე არის ანაკლიის პორტი, მარტო ანაკლიის პორტი არა, ბოთის პორტიც, ეგ არის პრობლემატური და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ ეს საფრთხეები განეძრალდეს. წლებია სახელმწიფო პარკებისა და სკვერებისთვის საბავშვო ატრაქციონები და ტრენაჟორები რუსეთიდან ჩამოაქვს. ამის შესახებ ინფორმაციას ფლანგვის დეტექტორი ავრცელებს. ორგანიზაციის ცნობით, რუსეთიდან ტრენაჟორებისა და ატრაქციონების ჩამოსატანად 2014 წლიდან 2024 წლებში შეპესე ჯეოპარკს თითქმის 17 მილიონი ლარი გადაუხადეს. უკრაინაში რუსეთის შეჭრის შემდეგ კი რუსული ტრენაჟორებისა და ატრაქციონების ჩამოსატანად ბიუჯეტიდან 2 მილიონ ნახევარზე მეტი ლარი დაიხარჯა. ფლანგვის დეტექტორი წერს, რომ რუსული კომპანია, რომლისგანაც სახელმწიფო პროდუქტი შეისყიდა, 2008 წლის 8 აგვისტოს დაფუძნდა. სიღარიბე, უმუშევრობა, შრომის უღირსიპირობები, ჯანდაცვის და განათლების დაბალი ხარისხი და მაღალი ფასები, გასხვისებული ბუნებრივი სიმდიდრე, ეკონომიკური და პოლიტიკური უთანასწორობა და დემოკრატიის უკუსლა. ეს იმ პრობლემათა მცირე ჩამონათვალი არის წინააღმდეგ ბრძოლას და საზოგადოების ინფორმირებას იწყებს ახალი სამოქალაქო საზოგადოება, რომელიც ამორჩევლები ერთპარტიული მართველობის წინააღმდეგ კამპანიის ფარგლებში ერთიანდებიან და იწყებენ შეხვედრებს მოსახლეობასთან, დასაქმებულ ადამიანებთან, რათა აუხსნან მათ თუ რატომ არის საჭირო სოციალურ პრობლემებზე საუბარი და რომ ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია პარლამენტი ერთპარტიული მართველობის ქვეშ არ იყოს და მხოლოდ ერთი პარტია არ განაგებდეს ქვეყნის ბედს და მომავალს. ჩვენ ვართ სამოქალაქო აქტივისტები, სამოქალაქო ორგანიზაციების წარმომადგენლები, რომელთაც გადავწყვიტეთ, რომ აი ამ მნიშვნელოვანი არჩევნების წინ გავაერთიანოთ რესურსები იმისათვის, რომ არ მივიღოთ ისევ ერთპარტიული მართველობა ამ ქვეყანაში და არ მივიღოთ ერთპარტიული პარლამენტი. მეორე საკითხი ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სოციალური საკითხები, რომელიც ქვეყანაში მყოფ ადამიანებს აწუხებს, იყოს ასახული პოლიტიკურ დღესასწაულში. ჩვენ პოლიტიკიდან გამდევნილია დღეს შრომელების უფლებების საკითხები, გამოსახლების თემები, სესხების საკითხები, ძალიან ზედაპირული ხილახთება, ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ეს საკითხები დაბრუნდეს პოლიტიკაში. შეხედოს ვაპირებთ პირველ რიგში დასაქმებულ ადამიანებთან, შრომელებთან, უბრალო მოქალაქეებთან, რომელთანაც გვინდა დისკუსიები იმისთვის, რომ პირველ რიგში თქვათ მათი პრობლემატიკა მოისმინოთ და ასევე უფრო ხმამაღლა გავაჟღეროთ ის პრობლემები, რაც მათ აწუხებთ, იმისათვის, რომ პოლიტიკურმა პარტიებმა თქვათ ეს პრობლემები კიდევ უფრო მეტად გააჟღერონ. ამიტომ მნიშვნელოვანია ჩემი აზრით ამ საზოგადოებრივი მოძრაობის დაფუძნება. თბილისში არაბულების ექვსსულიანი ოჯახი დახმარებას ითხოვს. თვეებია ბენიამინ ჩხიკვიშვილის ქუჩაზე მდებარე სახლი ახალი კორპუსების მშენებლობისით მიყენებული ზიანისგან ინგრევა. მაცხოვრებლების თქმით, სახლში დაზიანებულია საყრდენი კედელი, ამოვსებულია სანიაღვრე სისტემა, რამაც არაერთხელ გამოიწვია საცხოვრებელი სახლის წყლით დატბორვა, რის გამოც საყოფაცხოვრებო ნივთები და ტექნიკა დაზიანდა. ახლა მრავალსულიან ოჯახს გაუსაძლის პირობებში უწევს ცხოვრება. მრავალსართულიანი კორპუსების მშენებელი კომპანია Garden ილსია, როგორც სახლის მობინადრეები ამბობენ, არაერთხელ მიმართეს კომპანიას, მაგრამ მათგან პასუხი არ მეუღიათ. მიმართეს მერიასაც, რომელიც აძლევს შენებელს ნებართვას შესაბამის ტერიტორიაზე სამუშაოები დაიწყოს, თუმცა მერიაში დაზარალებული ოჯახი, რომელსაც სახლი ენგრევა, რჩევით გამოისტუმრეს, რომ შეუძლიათ იჩივლონ. ოჯახი ახლა სამხარაულის ექსპერტიზის პასუხების მოლოდინშია, შემდეგ კი შესაბამის სამართლებრივ ნაბიჯებს გადადგამენ. საყრდენი კედელი არის დაზიანებული. საყრდენი კედლის დაზიანება ყველაზე თუდი დაზიანება, ყველაზე დიდი დაზიანება. ასევე ამოვსებულია მთლიანად სანიაღვრე სისტემა, მთლიანად სანიაღვრე სისტემა, რომელიც სარდაფში გადის. სარდაფში გადის, იმიტომ რომ აქვს სხვადასხვა შენაკადების გადაბმა არის ეს ამ გავსებული და გაბიდნული შენაკადების გამო მთლიანად გადასული არის, მთლიანად სარდაფში არის ჩასული ეს ტონობის წყალი. ხვალ ვარ დაბარებული ჩაწერილი სამხრეთის ექსპერტიზაზე, კონსულტაციაზე, რომ ზუსტად ვიცოდე რა და როგორ და რანაირად გავაგრძელო მე კიდე ამ ყველაფერზე. დავა იქნება, ჩივილი იქნება, მოლაპარაკება იქნება თუ რა იქნება. ასეთი იყო ფორმულა 9-ზე, ზუსტად 10 საათზე დაუბრუნდებით დროებით.